გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვართ MMD და დღეს თქვენ მოხდით ჩვენს არსზე. დღეს ჩვენ გადავიღებთ Bean Boozled-ის და Toxic Waste-ის challenge-ს. ჩვენ ამ ორ challenge-ს გავაერთიანებთ ერთ ვიდეოში, რადგან გონია რომ თუ ცალ-ცალკე გადავიღებთ, ძალიან პატარ-პატარა გამოვა. მეგობრებო, გვინდა ისიც გითხრათ, რომ ეს საქართველოში ნაყიდი პროდუქცია არ არის, ეს გამოგვიგზავნა ჩემმა ბიძიამ გერმანიიდან სპეციალურად ვიდეოსთვის და ამიტომ არ დაწეროთ კომენტარებში. და დიდი მადლობა გვინდა გადავცეთ მარიამის ბიძიას. ხო და ვისაც არ მოწონს თვითონ ესეთი ფორმატის ვიდეოები, როგორც ჩვენ მივირთმევთ კამერაზე, ნუ უყურებთ. მოდით დავიწყოთ. ჯერ დავიწყებთ Bean Boozled-ით. ეს Bean Boozled-ი რომელშიც სხვადასხვა გემოები, ანუ კარგი და ცუდი გემოები, სამწუხაროდ შემოგვეჭამა. თუმცა ჩვენ გვქონდა მეორე Bean Boozled-ი, რომელშიც მხოლოდ კარგი გემოები იყო. ამიტომაც გადავწყვიტეთ ამ ყუთში ჩაგვეყარა ისინი და გადაგვეღო იმათზე. ამ ჩელენჯის წესები დარწმუნებული ვართ, რომ ყველა მიცით, მაგრამ მაინც აგიხსნით. მარიმ უნდა აიხვიოს თვალები, მე მივცემ მას რომელიმე გემოს და მან უნდა გამოიცნოს. დავიწყოთ. მივცემ ახლა მარის რომელიმე გემოს, მაგალითად, აი ეს. მარტივია, თავიდან მარტივად დავიწყოთ. ფორთოხალი. ხო. საშინელი გემო აქვს. რისი გემო აქვს, იცით? კალცი როა. ფორთოხლის გემოთი ზუსტად ასეთი გემო. ეხლა მე. მოკლედ, აი ესეთია. ჩემი აზრით, ადვილი გამოსაცნობი იქნება. აუ, იმის გემო აქვს. მსხალი? არა. ვაშლი? არა. ცოტა მომჟავო გემო აქვს. ხო. ლაიმი ხო არა? არა. აუ, არ ვიცი მართლა. ყურძენი. ყურძენი? აი. აუ, მაგას ძალიან ვერ ისმენი აქ. და გემოც, თქმა უნდა. აუ, ვერ ვიხსენებ. ბარბარისის გემო აქვს. რატომღაც მაგას მაგონებს ლაიმი? არა. ლიმონი? ტკბილი არაა? კი ძარ. მერე? მარწყვი. არა. ნებდები? ბაბლგამი იყო. აი ესეთია. სასამსრულო, სასამსრულო, სასამსრულო. ხო. ქოქოსი. ხო. 100% მაგას მე გამოვიცნობ. Toxic waste candy. ლაიმი? არა. საზამთრო? არა, მოცვი იყო. მოცვი? Blueberry. ბლუბერი. ახლა ჩვენ გადავდივართ ურთულეს ჩელენჯზე. ჩვენ გვაქვს ესეთი ორი შეკვრა. Toxic Waste-ი. გადვიცით რომ გეცოდინებათ ამ ჩელენჯის წესები. მოკლედ, უნდა ავიღოთ პირველ ტურზე, ანუ ერთი კანფეტი და უნდა გავძლოთ ერთი წუთი. შემდეგ მეორე ტურზე იგივე უნდა გავაკეთოთ ოღონდ ორი კანფეტი და ვინც გაძლევს, ის იქნება Toxic Waste Queen-ი. აი ესე გამოიყურება თვითონ კანფეტი. ორი. წამძომი მიდის. ამას უყვარს. 15. ამ ადგილებში წავიდა. გავიდა 15 წამი. ახლა უნდა ჩავიდოთ ორი კანფეტი. ავიღოთ. ორივე ბალი. როცა ორ ცალს ჩავიდებთ, უნდა გავუძლოთ 30 წამი. ახსნის ეს შეგვეშალა ერთი წუთი, ვთქვით 30-ის მაგივრად. და სამზე ერთი წუთი უკვე. ორი, ერთი. აი რა. всё. საშინელი გემო აქვს. სახლში არ გაიმეორებთ. ორი ცალი იყო, აი საშინელება, არ ვიცი, ძალიან, ძალიან ცუდი იყო. და ეხლა წარმოიდგინეთ სამი ცალი ერთად რა იქნება. ორი ბალი და ერთი მოცვი. ორი, ერთი. ერთი წუთი აღარ შემიძლია. არა. უკვე ტკბილი გახდა. 18 და ერთი წუთი გავიდა. Toxic Waste Queen-ი ვარ. Toxic Waste-ში მარიამმა გაიმარჯვა. ხოლო Bean Boozled-ში დაწერეთ კომენტარებში რომელმა გავიმარჯვეთ. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. საერთოდ აღარაფრის თავი აღარ გვაქვს ამ ყველაფრის შემდეგ. თუმცა ახლა მაინც მოგვიწევს ლაივში გასვლა, ნუ ეს ჩვენი ტრადიციაა. ტრადიციაა, ხო.